მოგესალმებით, დღეს ტრადიციულად გაიმართა უმრავლესობის სხდომა, რომელზეც მიმდინარე კვირის დღის წესრიგის საკითხები განვიხილეთ და დღესაც მე ჩავატარებ ბრიფინგს ბატონ მამუკა რეაბილიტაციას გადის კვლავ და იმედი გვაქვს რომ არის დაგვიბრუნდება ჩვეულ ფორმაში. იცით რომ ხვალ იქნება ვეტოს საკითხი განხილული, გარდა ამისა მიმდინარე კვირას ჩვენ გვექნება ასევე საგადასახადო კოდექსში ცვლილებაზე მოტივირებულ შენიშვნებთან დაკავშირებით მსჯელობა და ასევე 9 პუნქტთან დაკავშირებული კანონპროექტების განხილვა მესამე მოსმენით, რომელიც შეეხება საერთო სასამართლოების შესახებ კანონს, ანტიკორუფციულ ბიუროს, სპეციალურ საგანმანათლებლო სამსახურს, პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურს და ეს ცვლილებები უკვე მესამე მოსმენით იქნება მიღებული მიმდინარე კვირას და ამითი პარლამენტი თავის წვილს 9 პუნქტის შესრულების მხრივ შეასრულებს. გარდა ამისა, მიმდინარე კვირის დღის წესრიგით გათვალისწინებული არის მინისტრის საათები, ჯანმრთელობის დაცვის მინისტრისა და სოფლის მინისტრის და ასევე ინტერპელაცია ეკონომიკის მინისტრისა, რომელიც პარასკევს არის განსაზღვრული დღის წესრიგით. ეს არის მიმდინარე საკითხები, რაც შეეხება ვეტოს საკითხს, თქვენ დღეს ნახეთ იურიდიულ საკითხთა კომიტეტში განხილვა. ალბათ სიტყვა იმიტომ გაზრდევს აი ამ განხილვას, რომ ჩვენ ნახეთ, რომ შინაარსობის მსჯელობას გაურბოდა პრეზიდენტის წარმომადგენელი და პირიქით ამბობდა კიდევაც, რომ არაპირებდა შინაარსობის მსჯელობაში შესვლას და კითხვებზე თუ რა იყო კონსტიტუციასთან შეუსაბამო, რომელი მუხლი იყო ამასთან შეუსაბამო, რომელი პრინციპი იყო შეუსაბამო, მას არ ქონდა არანაირი პასუხი. და დღეს მე მგონი ისაც ჩვენ ვიხილეთ იურიდიულ საკითხთა კომიტეტში, დღეს იყო ვიზუალიზაცია იმისა, რაც ბოლო 2 თვეზე მეტი უკვე 2 თვეზე მეტი პერიოდში ხდებოდა მათ შორის დახურულ კარს მიღმა, როდესაც ჩვენ მათ შორის უცხოელ აქტორებს ხვდებოდით. აი ზუსტად ასეთი საუბრები ქონდა ხოლმე ჩვენ, როდესაც შევდიოდით და შევდივართ ხოლმე შინაარსში, იქ არგუმენტები იკლებს, საერთოდ ბოლოს აღარ არის არგუმენტები და არის უბრალოდ ბრტყელი ფრაზებით საუბარი, თითქოს რაღაცა ეწინააღმდეგება რაღაც ღირებულებებს, რაღაც პრინციპებს, ისე რომ როდესაც დაკონკრეტებას ვითხოვთ, კონკრეტიკაში შესვლა უკვე ყველას უჭირს. და ამან კიდევ ერთხელ აჩვენა, თუ რამხელა დეზინფორმაციულ შტურმთან გვაქვს ჩვენ საქმე საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ, რომელშიც ჩართული არიან შიდა აქტორები და გარე აქტორები, არის აბსოლუტურად ყველა ინსტრუმენტი გამოყენებული, დაწყებული მედიით და დამთავრებული პოლიტიკოსების, უცხოელი მაღალი რანგის პოლიტიკოსების განცხადებებით იმისთვის, რომ მოხდეს საქართველოს მოსახლეობის დაბნება ამ საკითხთან დაკავშირებით. სინამდვილეში ჩვენ ხედავთ, რომ და დღეს ეს ყველამ დაინახა საქართველოს თემა, მოსახლეობამ დაინახა, რომ დღეს ფაქტობრივად იყო პირველი შესაძლებლობა, როდესაც შეეძლო, თუ კი ვინმეს აქვს კრიტიკული არგუმენტი ამ კანონთან დაკავშირებით, პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელს შეეძლო ეს არგუმენტები წარმოედგინა და ნახეთ, რომ ის გაექცა შინაარსზე მსჯელობას და ხასაც უსვავდა, რომ შინაარსზე სამსჯელად მას მანდატი თურმე არ ჰქონია და ერთადერთი მანდატი აღმოჩნდა, რომ ის არის, რომ მოახდინოს სტიგმატიზება ამ კანონის. და მეორე, სამწუხარო არის, რომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ უცხოელ აქტორებზე, სამწუხაროა, რომ ნაცვლად იმისა, რომ აი უკვე 2 თვეზე მეტი გავიდა, ნაცვლად იმისა, ევროპელ ან ამერიკელ აქტორებს, რომ ეთქვათ, რომ ისინი მზად არიან გაასაჯაროონ ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტიდან და ევროკავშირის ბიუჯეტიდან დაფინანსებული ყველა პროექტი, ნაცვლად ამისა ჩვენ ხედავთ შეტევას ამ კანონზე, სტიგმატიზებას მსჯელობისა და ფაქტობრივად ხედავთ, რომ ძირითადი მიზანი ამ სტიგმატიზების არის ის, რომ დარჩეს კვლავ დაფარული ნაწილი იმ დაფინანსებისა, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ევროკავშირიდან საქართველოში შემოდის. დღეს ფაქტობრივად ეს არის უკვე დადასტურებული იმ მხრივ, რომ არანაირი რომ საერთო ჯამში ეს ამ კამპანიის ერთ-ერთი მიზანი არის სწორედ ის, რომ დარჩეს დაფარული და კვლავ შეეძლოს კონდეს გარკვეულ ამერიკულ და ევროპულ ფონდებს შესაძლებლობა, რომ ფარულად იმუშაონ საქართველოში, დააფინანსონ კვლავ
პოლიტიკური პარტიები და აფინანსო რადიკალური ჯგუფები, ისე რომ საქართველოს მოსახლეობას ამასთან დაკავშირებით არაფერი უთხრას. რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დასანანი, რომ ღირებულებებზე საუბრის უკან სინამდვილეში იმალება ქვეყანაში ფარული დაფინანსების პრაქტიკის გაგრძელების სურვილი, რაც რა თქმა უნდა შორს არის ევროპული თუ ნებისმიერი სხვა ასეთი მაღალი ღირებულებისგან და შორს არის მათ შორის ჩვენი წარმოდგენისგან, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია ჩვენი საერთო ევროპული ღირებულებები. საერთოდ ჩვენ ნახეთ ის, რაზე ჩვენ ამდენ ხანია ვსაუბრობთ, რომ არანაირი ფრაგმენტაცია არ არსებობს ოპოზიციაში, სინამდვილეში ეს არის ერთი ძალა და სალომე ზურაბიშვილი არის ზუსტად აი ამ რადიკალური ძალის ნაციონალური მოძრაობის ნაწილი და გუშინ ზუსტად ეს ვნახეთ ამ ეგრეთ წოდებული ქარტიის სახით, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია მართლაც უწოდოთ ომის ქარტია, იმიტომ რომ აქ შეიკრიბა ყველა ომის პარტია და აქვს საერთო ომის ქარტია. ასეც დაანონსეს კიდევაც, რომ პირველი დაანონსეს, რომ იქნება რეპრესიები არჩევნების შემდეგ და ეს რეპრესიები ის რაც ნაციონალური მოძრაობის სტილში არის, ზუსტად იმ სტილში დაანონსდა და ამიტომაც თავისთავად უკვე გასაგებია საიდან არის მოწოდებული ეს ეგრეთ წოდებული ერთობა და საბოლოო ჯამში ამ ერთობის მიზანი ეს არის, რომ ვერანაირად რომ ვერ დაარწმუნეს მოსახლეობა, რომ არიან თითქოს ცალ-ცალკე ძალები, საერთო ჯამში შეიკრიბნენ ისევ იმ ერთიან ფანჩატურში, რომელშიც ისინი არაერთხელ იყვნენ. და ესეც არის პრინციპში ერთი და იგივე მდინარეში შედის ოპოზიცია და კარგი არის, რომ საბოლოო ჯამში აქამდე მივიყვანეთ ჩვენ ოპოზიცია, რომ საერთო ჯამში კვლავ ერთ ფანჩატურში შეიკრიბნენ, კვლავ ზუსტად იგივე მდინარეში შევიდნენ, სადაც იყვნენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ 2020-ში და შედეგი ყოველთვის ერთი არის საბოლოო ჯამში. და კარგია, რომ ის ფარსი, რომელიც საქართველოს მოსახლეობისთვის მიყიდვასაც ცდილობდა ოპოზიცია, თითქოს ის იყო რაღაც სხვადასხვა ძალები, ეს ფარსი დავასრულებინეთ ჩვენ ოპოზიციას და მათ შორის გამჭვირვალობის კანონმა ეს შედეგიც კიდევ ერთხელ გამოიღო საერთო, ასე ვთქვათ, სახის ჩვენებით. და მეორე საკითხი ასპექტი კიდევ მნიშვნელოვანი, ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა ამით ფაქტობრივად კიდევ ერთხელ ცხადად ელჩების თანდასწრებით თან კიდევ ერთხელ დაიწყო კონსტიტუციის დარღვევა იმით, რომ მისი პოზიციით, საქართველოს პრეზიდენტის პოზიციიდან ერევა საარჩევნო კამპანიაში, მონაწილეობს პოლიტიკური პარტიების კონკრეტული პოლიტიკური პარტიებთან ერთად საარჩევნო კამპანიაში, სახავს საარჩევნო სტრატეგიას, საარჩევნო მიზნებს, არჩევნების შემდეგ ასე ვთქვათ, მთავრობის დაკომპლექტების გეგმებს და ასე შემდეგ. ეს არის მარტივად დარღვევა კონსტიტუციის, უკვე მეორე სახის დარღვევა კონსტიტუციის და საინტერესოა ახლა და ელჩებიც იქ იყვნენ, ხო? საინტერესოა ახლა, რომ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები, ან თუნდაც ადგილობრივი სადამკვირვებლო მისიები, რომელიც ძალიან გრძნობიარი არიან ხოლმე სხვადასხვა რესურსების გამოყენება, არ გამოყენების საკითხების განხილვაში. საინტერესოა, აქაც ფართოდ დახუჭული თვალებით შეხედავენ ამ კონსტიტუციის დარღვევას, თუ ჩვენ ვიხილავთ რეაქციას სადამკვირვებლო ორგანიზაციებისგან, იმაზე, რომ ეს არის საქართველოს კონსტიტუციის უხეში დარღვევა, როდესაც პრეზიდენტის სტატუსის მქონე ადამიანი ერევა საარჩევნო კამპანიაში. გამოუგნებელი განცხადება იყო და გამოუგნებელი არა იმდენად, რომ ეს განაცხადა ერთ-ერთმა დეპუტატმა, არამედ გამოუგნებელი იმ მხრივ, რომ ჩვენ ვიცით, რომ ოპოზიცია თავისით რაღაცებს ალაპარაკობს და სხვადასხვა ჯგუფები აჟღერებინებენ ზუსტად აი ამ ძალას, მათ შორის გარკვეულ მესიჯებს და ძალიან გამოუგნებელი არის ეს საკითხი. როცა ვსაუბრობთ ჩვენ არაღიარებაზე, ეს არ არის პოლიტიკა, ეს არის საერთაშორისო სამართალი. და აქ არაფერი ჩვენ არავისგან დასამადლებელიც არ გვაქვს
და არც არაფერი ამ ხრივ დასაშანტაჟებელი, როგორც ამას შეეცადა ბატონი მიხეილ დაუშვილი, რომ თითქოს რაღაცაზე არის დამოკიდებული თურმე, რომ ქვეყნებმა პატივისცენ საერთაშორისო სამართალს. სხვა რამეზე კი არ მიდის დღეს დავა, როდესაც რუსეთს აქვს აგრესიული ომი უკრაინის წინააღმდეგ. ეს არის ზუსტად ის გამოწვევა, რომელიც აქვს წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო წესრიგს და საერთაშორისო სამართალს. და ასე გამოვიდა, რომ ბატონი მიხეილ დაუშვილის პირით ვიღაცა აჟღერებს, რომ თურმე საერთაშორისო სამართალს კი არ აქვს უპირატესობა და პრიმატი და იმიტომ კი არ უჭერს ვიღაცა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მხარს, რომ ეს არის საერთაშორისო სამართლის ერთ-ერთი ძირითადი პრინციპი, არამედ შეიძლება იმიტომ უჭერდეს ან არ უჭერდეს, თუ რამდენად ეკომფორტულება მას ესა თუ ის მთავრობა თუ ამა თუ იმ მთავრობის პოლიტიკა. და კიდევ ერთხელ ეს ძალიან სახიფათო განცხადება იყო და ძალიან საგანგაშო ამ ხრივ. და მადლობა, რომ სწორი რეაგირება იყო მათ შორის იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე და დროულად მიუთითეს და ამ თემის ამგვარი სპეკულირება რო არის აბსოლუტურად მიუღებელი. ხო, როგორც აქამდე არ ჩართულა საერთოდ თითქმის არ დაუკარებიათ ისე ვიმუშავებთ ჩვენ 12 რეკომენდაციას და მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, ასე არის ახლა ამ 9 პუნქტთან დაკავშირებით, არაფერში არ არიან ჩართულები, ერთ-ერთი რაც მათ რასაც ისინი აკეთებენ, ეს არის დესტრუქცია და ხელის შეშლა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ მიზანიც ეს არის, რომ რაიმენაირად შეაფერხონ ყველანაირი წინსვლა საქართველოსი, რა მიმართულებითაც არ უნდა იყოს და რა სექტორსაც არ უნდა ეხებოდეს ეს, ამიტომ აქაც არ არიან ჩართული. რაც შეეხება ჩვენს სამუშაოს, იცით რომ ამაზე დიდი ხანია მუშაობთ, შეეხება სხვადასხვა სხვადასხვა კანონს, როგორც საერთო სასამართლოების შესახებ, ისე ანტიკორუფციულ მიმართულებას, სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის მიმართულებას. იცით რომ არსებობდა ასევე ვენეციის კომისიის დასკვნები ამ საკითხებთან დაკავშირებით და ამ დასკვნებზე დაყრდნობით და იმ სამუშაო პროცესით, რომელიც იყო პარლამენტში, შემუშავებული იქნა საბოლოო ვერსიები, რომელსაც ჩვენ მიმდინარე კვირას მესამე მოსმენით დავამტკიცებთ. როგორც იცით, გენერალურ პროკურორის კანდიდატურას არჩევს საპროკურორო საბჭო, ამიტომ ეს მისი კომპეტენცია არის, რომ შეარჩიოს კანდიდატურა, რომელიც შემდეგ უკვე გადმოინაცვლებს პარლამენტში და უკვე პარლამენტი შეაფასებს შერჩეულ კანდიდატურას. ასე რომ ჯერჯერობით ეს არ არის საპარლამენტო პროცესი, არის საპროკურორო საბჭოს პროცესი, რომელშიც ჩვენ რა თქმა უნდა ამ ხრივ მხოლოდ ვაკვირდებით და როდესაც გადმოინაცვლებს პარლამენტში, შემდეგ უკვე გვექნება შესაძლებლობა პარლამენტში ვიმიჯელოთ. ვიცე-პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების აცხადებს, რომ ის და ჯო ბაიდენი შეშფოთებული ადევნებენ თვალყურს საქართველოში მიმდინარე მოვლენებს და არის წერს თავის წერილში, რომ დემოკრატიას ძირს უთვლის ქართული ოცნება ამ კანონით და მათ შორის ძირს უთვლით ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს. თქვენ ხშირად გითხოვთ, რომ ერთეული კონგრესმენების, ერთეული სენატორების განცხადება, თუმცა ახლა ეხება მაღალი რანგის საკმაოდ ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტს და მათ შორის პრეზიდენტის პოზიციაც არის გამოხატული. კიდევ ვინ უნდა გითხრათ, რომ ეს კანონი მართლა ძირს უთვლის სამხედრო დემოკრატიას და მათ შორის ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს. გაიზიარებთ თუ არა ამ პოზიციას, კიდევ რამდენიმე საათი გაქვთ დარჩენილი თავად კენჭისყრამდე. საქართველოს პარლამენტი მოქმედებს ქართველი ხალხის მანდატით და არა სხვა ქვეყნების ხალხების თუ ხელისუფლებების მანდატით და მითითებით. ამიტომ ჩვენ ერთადერთი ვინც გვაძლევს მითითებას და ვინც გვაძლევს მანდატს კანონის მიღებასთან დაკავშირებით, ეს არის ქართველი ხალხი. და ქართველი ხალხი 80% მომხრე არის გამჭვირვალობისა და 60% მომხრე არის რომ იყოს მიღებული კანონი. ამიტომ ჩვენ მოქმედებთ ქართველი ხალხის შეკვეთით. ეს არის დემოკრატია ქვია ამას. შესაბამისად ამ ყველა განცხადებთან დაკავშირებით ჩვენ ერთ რამეს ვამბობ. ჩვენ მოქმედებთ ჩვენი ხალხის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება არ ემთხვეოდეს სხვა ხალხების ეროვნულ ინტერესებს ან ზოგადად ინტერესებს. ეს თემა უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობა არის
ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი ხალხის ინტერესებში. რა თქმა უნდა, შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს მათ ინტერესებს, რომელთა დაფინანსებაზეც აქ არის საუბარი. მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების დაფინანსებებს და ფულს, მათ შორის ევროკავშირის დაფინანსებებს, რუსეთის იქნება ეს თუ სხვა ქვეყნები, რომელსაც შეიძლება ქონდეთ ინტერესი საქართველოში, ასე ვთქვათ, ფულადი სახით მონაწილეობისა სხვადასხვა პროცესებში. რა თქმა უნდა, ეს თავისი არსით ეწინააღმდეგება ან მინიმუმ დისკომფორტს უქმნის დონორს და დამფინანსებას. მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ მოქმედებთ ქართული ხალხის ინტერესით და არა დონორების ინტერესებიდან გამომდინარე. ერთი და მეორე. მე ყველაზე ძალიან გული მწყდება იმაზე, რომ შესაძაც ვისმენთ ამერიკის შეერთებული შტატების სხვადასხვა ოფიციალური პირების განცხადებებს თუ ევროკავშირის სხვადასხვა ოფიციალური პირების განცხადებებს, დღემდე ვერ ამოვიკითხე ვერცერთ განცხადებაში პირობა ქართული ხალხისთვის, რომ ამერიკიდან შემოსული ფული იქნება გამჭვირვალე, ევროკავშირიდან შემოსული ფული იქნება გამჭვირვალე და მზად არიან, რომ ქართული ხალხის მიმართ აჩვენონ ანგარიშვალდებულება. და ეს პირიქით აჩვენებს ზუსტად мотивაციას, რომ ამ კრიტიკის დიდი ნაწილი მოტივირებულია იმით, რომ კვლავ დაფარული დარჩეს ის თანხები, რომელიც საქართველოში იხარჯება და ჩვენ ვიცით დადასტურებულად, რომ ეს ამ თანხების ნაწილი იხარჯება პოლიტიკურ პარტიებზე, რაც არის კონსტიტუციის და კანონების გვერდის ავლა, ვიცით დანამდვილებით, რომ ამ თანხების, ფარული თანხები იხარჯება, ამ თანხების ნაწილი, რომელიც ფარულია, იხარჯება რადიკალური ჯგუფების, მოლოტოვის კოქტეილების პოპულარიზაციის და ასეთი პროექტებისთვის, კანვასებისთვის და ასე შემდეგ, ეს ხომ ვიცით, საზოგადოებამ ხომ იცის. და ამიტომაც არის ეჭვი, რომ მათ შორის ამ შტურმის და კამპანიის ერთ-ერთი мотивация არის, რომ როგორც აქამდე იყო, ასე ვთქვათ, გარკვეული თავისუფლება იმისთვის, რომ ფარულად მოსახლეობისთვისგან დამალულად დაეხარჯათ თანხები, რომ ეს შესაძლებლობა აღარ იქნება ამ კანონის მიღების შემდეგ. ქართული ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს, თუმცა მინდა შევახსენოთ, რომ ქართული ხალხი ორ თვეზე მეტია 10,000-ობით ადამიანი ყოველდღიურად გამოდის ქუჩაში და ეს ადამიანებიც, რომ ქართული ხალხი არიან, ვინც ეუბნებათ, რომ ეს კანონი გაიწვიოს, მათი ინტერესები რატომ არ არის თქვენთვის მნიშვნელოვანი და კიდევ ქართული ხალხის ინტერესებში შედის თუ არა ის, რომ თუ რუსულ კანონს მიიღებთ, მაშინ შესაძლებელია ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება. ბოლო 30 წლის განმავლობაში 4 მილიარდი არის სულ მცირე დახარჯული ამერიკა გვეხმარება აი ამ თანხით. ეს თანხა ხო შეიძლება ჩვენ ვეღარ მივიღოთ, ხო? ეს ხო ბიუჯეტის შესაძლებელსაც შეუქმნის. მიგით ადამიანებს გასახება თუ არა და გვახსოვს ეს რაღაც ახალი დოკუმენტი, რომელიც გამტკიც და იქ არის საუბარი ფინანსური დახმარების გადახედვაზე. ეს ხო ქართულ ხალხს დააზიანებს და მათ ინტერესებში არ შედის. გასაგებია. რაც შეეხება პროტესტს, კრიტიკა და კრიტიკული დისკუსია არის შემადგენელი ნაწილი დემოკრატიული მსჯელობისა. და რა თქმა უნდა, ნებისმიერ საკითხს შეიძლება ყავდეს მომხრეები და მოწინააღმდეგეები, ეს არის ნორმალური ნაწილი დემოკრატიისა და ასეც უნდა იყოს, რომ ვიღაცას რაღაც საკითხი შეიძლება მოსწონდეს, ვიღაცას არ მოსწონდეს. ეს ისეთი საკითხია, რომელიც რა თქმა უნდა ეხება გარკვეულ ორგანიზაციებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელსაც აქვთ კრიტიკული არ უნდათ დისკომფორტი შეიქმნან და გაასაჯაროონ საკუთარი ფინანსები, ისევე როგორც დღეს რომ ჩვენ არ გქონდეს საჯარო მოხელეების ქონებრივი დეკლარაციების სისტემა და დღეს რომ შემოქონდეს სისტემა, რომელიც 5,000 საჯარო მოხელეს ეხება, შეიძლება 5,000 მოხელეები გააპროტესტოს, რო არ გქონდეს და შემოქონდეს, რომ დისკომფორტი უნდა შეექმნათ, რომ დაიწყონ გასაჯაროება საკუთარი ქონებრივი მდგომარეობის. ეს გასაგებია, რომ მათ პირად ამ ორგანიზაციებს უქმნის დისკომფორტს, რომ საჯარო გახდება მოქალაქეებისთვის ცხადი გახდება სინამდვილეში რაზე მუშაობენ ეს ორგანიზაციები. ამიტომ კიდევ ერთხელ კრიტიკა არის ამის ნაწილი, თუმცა დემოკრატია გულისხმობს იმას, რომ რომ ის რაც საქართველოს მოსახლეობის უმეტესობას სურს და ინტერესში არის, ეს უნდა გატარდეს. საქართველოს მოსახლეობის უმეტესობის ინტერესია, რომ პატარა პოლიტიკურმა ჯგუფებმა არ ჩამოართვან მათ უფლება, იცოდონ ყველაფერი მათზე, ვინც უცხოეთიდან ფინანსდება საქართველოში. და იმ ჯგუფებს, რომელიც შეიძლება კრიტიკულად არიან, ან მოქალაქეებს, რომელიც კრიტიკულად არიან განწყობილი ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, თავად მათმა მოკავშირე პოლიტიკურმა პარტიებმა
ცუდი სამსახური გაუწიეს იმით რომ ორი თვე დაკარგეს ფაქტობრივად იმისთვის რომ სტიგმატიზებას ახდენენ მხოლოდ ამ პროცესის და კლიშეების მიწებებას ნაცვლად იმისა რომ შინაარსობრივი დისკუსია ქონოდათ და იქნებ რაიმე ისეთი ლეგიტიმური წუხილი იყო რომელიც შეიძლება ამ დისკუსიის შედეგად გაზიარებული ყოფილიყო მაგრამ დაკარგეს ეს დრო საერთოდ და დღესაც ვნახეთ მათ შორის რომ მათ შორის იმ მოქალაქეებს რომლებსაც აქვთ კრიტიკული დამოკიდებულება და პროტესტი მათაც წაართვეს უფლება რომ ყოფილიყო ამაზე საღი დისკუსია და მსჯელობა არგუმენტების გაცვლით. რაც შეეხება მეორე ნაწილს საკითხისა, რომელიც შეეხება ფინანსურ კონტრიბუციებს, დახმარებებს, სესხი იქნება ეს თუ გრანტი იქნება, იცით რა, თუ კი პარტნიორი ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ კი მისი დაფინანსება იქნება გამჭვირვალე მიმღები ქვეყნის მოქალაქეებისთვის, ის არ არის მზად რომ ამ შემთხვევაში ფინანსური კონტრიბუცია კონდეს, ალბათ აქ კითხვა უნდა დავსვათ, რამდენად კეთილსინდისიერია მაშინ ამ შემთხვევაში ასეთი ფინანსური კონტრიბუცია. როგორ შეიძლება ეს პრინციპი არის საერთაშორისო პირდაპირ ეთერში ვუსმენთ პარლამენტის თავმჯდომარე